საქველმოქმედო ფონდ ქართულს დაფინანსებითა და საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში, სოფელ გორა ბერეჟოულში, ერისთავების სასახლისა და ერკეთის მთავარანგელოზის სახელობის დედათა მონასტრის ფართომასშტაბიანი სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. Თავარანგელოზ დასახელობის ერკეთის დედათა მონასტრის და ერისთავების სასახლის რეაბილიტაციის სამუშაოები მიმდინარეობს. ყველა ეს ღონისძიება ხორციელდება ფონდ ქართულს დაფინანსებით. ეს არ არის პირველი პროექტი, რომელიც ქართულს დააფინანსა. Guris რეგიონში მას 10 მილიონი დოლარის ღირებულების სამუშაოები აქვს ჩატარებული. Დღა ეს ორი ობიექტი, რომელიც ახალ სახეს და ახალ სიცოცხლეს მიიღებს ამ რესტავრაციის შემდეგ, კიდევ ერთი ორად გაზდის ვიზიტორთა რაოდენობას და საშუალებას მიცემს, როგორც ადგილობრივებს, ასევე ჩამოსულ სტუმრებს დაისვენონ იმ გარემოში, რომელიც შექმნილ იქნება მათთვის. Სრულად აღდგება მე-19 საუკუნის ერისთავების სასახლის ყველა კონსტრუქციული ელემენტი. პირვანდელი ერსახის დაიბრუნებს ნაგებობის უნიკალური ხის აივანი მისი მოაჯირებით, ორნამენტული დეტალებითა და მე-19 საუკუნის ტიპიური დიზაინის შუშაბანდით. Реабилитирდება შენობის სახურავი და ჭერის კონსტრუქციული წყობები. აღდგება ერისთავების სახლის ყველა სამეურნეო დანიშნულების სივრცე. არსებული წყობით რეაბილიტირდება და კონსერვირდება სასახლის გალავანი. ეზოში მოეწყობა ქვაფენილები, გაიწმინდება არსებული ქვევრები და მწვანე საფარით დაიფარება ტერიტორია. Როგორც მოგეხსენებათ, ფონდი ქართუ თავის საქველმოქმედო საქმიანობას ახორციელებს უამრავი მიმართულებით, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სეგმენტი ჩვენი საქმიანობის არის საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვა. ყოველწლიურად 10-ით ძეგლის აღდგენას ახერხებს ფონდი ქართუ, წელს 50-ზე მეტი ძეგლია, ხოლო ჯამში 1000-მდე ძეგლი არის აღდგენილი ფონდი ქართუს მიერ, ხოლო წლევანდელი ბიუჯეტი ჯამში არის 20 მილიონ ლარზე მეტი, რასაც ფონდი ხარჯავს ძეგლების აღდგენაზე. ფონდი ქართუ ყოველთვის გააკეთებს იმისთვის, რომ მოხდეს მათი აღდგენა და ინფრასტრუქტურულად ზოგადადაც დაეხმარება როგორც ამ ობიექტს, ასევე სხვა რამდენიმე ძეგლს, რომლის აღდგენა ამჟამად გურიაში მიმდინარეობს. ერკეთის მთავარანგელოზის სახელობის დედათა მონასტრის მთელ პერიმეტრზე მოიხსნება გასულ საუკუნეში უხარისხოდ ნაშენი ქვის კარნიზი და მასზე დაშენებული კედლები, რომელიც ეკლესიაში წყლის ჩადინებისა და კედლის მხატვრობის დაზიანების მიზეზი იყო. ტაძარზე არსებული ფორმის პროფილირებული კარნიზი სარესტავრაციო მეთოდოლოგიის სრული დაცვით მოეწყობა. მონასტრის ტერიტორიაზე სრულად აღდგება ქვის გალავანი, რომლის ცალკეული სეგმენტები კლდოვანი ფერდობის ეროზიისგან დაიშალა. 2018-ში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო მოამზადა პროექტი, ეთხოვა ფონდ ქართულს, რათა დაფინანსებულიყო ამ პროექტის შესაბამისად რეაბილიტაცია და შესაბამისად თქვენ ხედავთ ფაქტს, რომ მიმდინარეობს სამუშაოები, რაც გულისხმობს ტაძრის სრულფასოვან აღდგენას, ტერიტორიის გარკვეულწილად კეთილმოწყობას. წლის ბოლოსთვის ფიქრობთ, რომ უკვე დასრულებული იქნება მთლიანი სამუშაოები, რაც გამოიხატება იმაში, რომ მომლოცველებს თუ ვიზიტორებს ექნება შესაძლებლობა ნახონ სრულფასოვნად აღდგენილი ტაძარი იმ სახით, რა სახითაც იყო თავის დროზე. ეს ღმერთმა ინება, რომ გამოჩნდა ადამიანები, ვინც რუნავს აი ესეთი უძველესი კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებისთვის. მადლობა მათ, გაიხარეთ, ღმერთმა დაგლოცოთ. ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის ორივე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე სარესტავრაციო პროცესი არქიტექტორ-რესტავრატორების გაძლიერებული ზედამხედველობის ქვეშ წარიმართება და მიმდინარე წლის ნოემბრის თვეში დასრულდება. 2019 წელს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების აღდგენა-რეაბილიტაციის მასშტაბი მნიშვნელოვნადაა გაზრდილი.